წარწერა არა ოკუპაციას. მარტივ შავმაისურზე გადაიტანა და გრძელ შლეიფიან კაბასამჯობინა სოფობათილაშვილმა. Სწორედ ასე მარტივად შეავსო სპორტის სასახლეც და პირველი სოლო კონცერტი სადებიუტო ალბომის პერიფრაზის ფარგლებში გამართა. Სრული ანშლაგი, ამღერებული დარბაზი და ენერგია, რომელიც უწყვეტად მოდიოდა სცენიდან. ეს იყო კონცერტი, რომელმაც თავისი კვალი ნამდვილად დატოვა. სოფობათილაშვილმა სცენაზე მსმენელისთვის კარგად ნაცნობი სიმღერები შეასრულა. Ის სიმღერები, რომელიც პროექტ მხოლოდ ქართულში ზვიად ბოლქვაძესთან ერთად შეიქმნა. ძალიან დიდ მადლიერებას გვგზნობ და ახლა თუ აქამდე ეჭვმეპარებო და ახლა დანამდვილებით ვიცი რაში შეიძლება გამოვადგე ამ ქვეყანას და რისი გაკეთება შემიძლია ამ ქვეყნისთვის. ყოველ შემთხვევაში რისი გაკეთება მინდა რომ ეცადო. მე ვარ მუსიკოსი, შესაბამისად მე მაქვს ჩემი მსოფლმხედველობა და ფილოსოფია. გარდა იმისა რომ მუსიკოსი ვარ, პირველ რიგში ვარ მოქალაქე, ამიტომაც მე მткиვა ის რაც ნებისმიერ ქართულ მოქალაქეს. ძალიან მაწუხებს ოკუპაციის საკითხი. ამიტომაც არა ოკუპაციას, რუსეთი ოკუპანტია. კი, მე ძალიან ბედნიერი ვარ, ესე როგორც ბრაო რეკორდსის მთელი გუნდი. ეს არის ჩვენი 8 თვიანი შრომის შედეგი, იყო ჯერ ეტაპი ალბომზე მუშაობის, რომელიც ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი გამოვიდა და შემდგომში უკვე რა თქმა უნდა დღევანდელი კონცერტი, რომელიც იყო ფენომენალური იმ თვალსაზრისით, რომ მე არც მახსოვს ისტორიაში ქართულ სინამდვილეში, რომ ტალანტშოუს გამარჯვებულმა 8 თვეში გააკეთოს ამხელა ნახტომი თავის სოლო კონცერტამდე და იმუშაოს ასეთნაირად, ასე თავდაჯერებულად, ასე ძლიერად 6000 კაციან აუდიტორიასთან. ის არის მოწოდებით ამისთვის დაბადებული საოცრად ნიჭიერი გოგოა და მინდა რომ კიდევ ეს დასაწყისია, ულევი წარმატება უსურვო და ის ჩვენთან ერთად იზრდება და ძალიან ბევრი ის ბევრი რამ გვაკავშირებს უკვე ერთმანეთთან, ძალიან დიდი ისტორია გვაქვს და ჩემთვის ძალიან ძვირფასი ადამიანია. სოფო ბათილაშვილმა თავისი გადაწყვეტილება მაისურთან დაკავშირებით პირველად მუსიკალურ პროდიუსერ მარინა ბერიძეს გაანდო. სწორედ მაშინ, როცა ბევრ სხვა პრობლემასთან ერთად ერთ-ერთი საფიქრალი მისი იმიჯი იყო. აი დადგა მომენტი, რომ რაღაცა ჩაიცვას. აი ძალიან ისეთ რაღაცას ვამ, ძალიან ბევრი პრობლემა ქონდა საერთოდ. მუსიკასთან, იმასთან, რეპერტუართან, როგორ რანაირად, მაგრამ ეს უკვე იყო რაღაცა საოცრება და უცებ რომ აი ესე დღეში ვარ, რეკავ სოფო. მეუნება, რა ვქნა რომ ეს მინდა? აუ, ეს გინდა? და აი ჩემზე ბედნიერი მე მგონი არავინ არიყო. და მე ყველაზე მნიშვნელოვანი მუსიკალურად ის მოხდა, რომ ამ ერთ კვირაში რაღაცა სხვა მოხდა, მიეცა მთლიანად კონცერტზე. ეს არის ნიჭიერი ადამიანი, ის არის 21 საუკუნის თავისუფალ დროში დაბადებული ადამიანი და მან დღეს ეს დაამტკიცა. ის რომ სოფო ბათილაშვილის პირველი სოლო კონცერტი ასე მასშტაბურად გამართა, პროექტ მხოლოდ ქართულის წარმატებაზე პირდაპირ მიუთითებს. ძალიან დატვირთულებ ხა ემოციებით. დახუნძული ვარ. ეს ყველაფერი, აი ეს კონცერტი, სოფო ბათილაშვილის პირველი სოლო კონცერტი, სოფო ბათილაშვილის, რომელიც ასაკით არც თუ ისე დიდია, ესეთი წარმატებული პირველი სოლო კონცერტი, არ ვიცი, შეიძლება სუბიექტური ვარ, მაგრამ პირდაპირ მინდა მივაწერო მხოლოდ ქართულს და იმ პროექტს, რომელმაც რევოლუცია მოახდინა საქართველოში. Sure.
კონცერტის დასრულების შემდეგ მუსიკოსი მის გულშემატკივრებს შეხვდა და სამახსოვრო ავტოგრაფებიც გადასცა. აქვე შეგახსენებთ, რომ ალბომში სულ 9 სიმღერაა შესული. კონცერტზე კი ამ კომპოზიციების გარდა კიდევ შესრულდა მსმენელისთვის კარგად ნაცნობი ქართული სიმღერების ახლებური ვერსიები.